Sagamam shvidobis uqurebt dies dghis mtavar sainformatsio gamoshvebas studiashi Irma Buziashvili mushaobs. Tanqebis aramiznobrivi kharjva da kartuli otsnebis aktivistebis dasakmeba aibebshi. Opozitsia kritikula dapaseps Gors munitsipalitetis sabiudjeto organizatsiebis natsilis mushaobas. Sportis, kulturisa da strategiuli ganvitarebis saagentuebis misamartit gaketebuli shenishvnebi da sapasoxo ganzghadebebi Mariam Shavkanma moismina. Goris municipalitetis sabiudjeto organizatsiebis mimart kritikulia adgilobrivi opozitsia. Kulturisa da turizmis ganvitarebis, strategiuli khelshetsqobis da sportis saagentoebis mushaobas oponentebi uarqopit adaphaseben da miichneben rom matvis gamoqopili sabiudjeto tanxebi arabistoprivat ikharjeba. Asave atskhadeben rom aghnishnul aipebshi martveli partiis mkhardabjerebi arian dasakmebulebi. Khshir shemtkhovashi am samsakhurebshi dasakmebulebi arian egret tsodebuli aktivistebi. Romlebiț samsahur și arțidadian, holot e tărdet funcția octmatru, mi-udenit twizbonus bankromatanda, aigon gankotnili taha. Mati mușaoba unai cos activul upro, unai cos honizziebebi, da gegemili da gazerili, tavis droși, da am cutrit unai conin activul ebi, da productivul ebi, am ascuie mușaoba. Ra ceheba, mat arsuls, amas mușaoba s-a redavat. Balezam Jelovani, iar sa hazga usa timas rom, arseba ben organizație bi romlebit saputzul și vegan cerule bi unenț arumate blobistui, samtu haru aris rom, vertet ia seti organizația eset aris, intua sa zrsit rom, șesa bami si doneze, iar aris șesa ulili municipalitetii sa ciroe bebi, ar aris gatulili mizne bi, sorad, ar aris gatulili resurse bi da șesa zlebelo bebi, riti, risca keteba șesa zlebeli. Sabiudjeto organizatsiebis araefektori mushaobis shesakheb opozitsiis azrs isiarebs mosakhleobis natsili. Mati tkmit aghnishnuli aipebis organizebit ghonisdzebebi titkmis artardeba da arts akhalgazrdebis ganvitarebis khelshesetqobat ketsdeba rame. Ra tkma unda arimarteba ekhla khshirat da tsudia. Akhalgazrdebi upro metat iknebian dakavebulebi, upro metat ra vits motivirebulebi da ek qvelaperi moklebulia. Tsudia tavis tavo. Mi-am dat o halchi, ceacuda halchi. Clevat. Titk mizara. Sudia, tu care e la radu. Dat comandă sudia. Ahal gazdevi, da sa cude bine, da interes de bine. Nici, beuri nici cude ba gorși, asati. Ai nici eriarian, momgele biarian. Sport și ața, beuri ari, sport, smeni au că bune bit, bune va misa, sport, iamas, aciu ca bune va. Da, i carge ba eschal. Mem goniara. Mem goniara. Sudia, e. Sudi era tknunda, vara. Privandeli ahal gazdova gansakutrebit zalian ishagdi chagreba amkhri. Opozitsiisa da mosakhleobis sapasukhod aipebshi dasakmebulebi ambobeni rom ghonisdziebebis gamarto kveqanashi mimdinare pandemiis fonze shiacheris. Tumtsa ambobeni rom mimdinare tsels araerti mnishnolovani aktivoba aqvt dagegmili. Azrs iziarebs Goris municipalitetis sakrebulos tavmjdobare David Razmadzets. Misi tkmit aghnishnul aipebshi dasakmebulebi sakutari sakmis profesionalebi arian da mati mushaobitats qvaqopilia. Gaum din ari chiar o aici în acele bătăi de 20 de ani pandemie, stă gaum din ari o zălian o câte perioade, o imistiu strâm, dacă uite cum a conizit vebi în toamnă pandemia, o CS vimi doamne într-o upro napopieri mușeau bagcă neba dacă e cum ilies, xodas facte o vebi, magali tăt șoț șoțșulis sportul scolăși, câte mai multe titluri scolă sexeș, ceva tarut și da. Agonizebebi, darvazis pirvelobebi, ეს უკვე ალბათ განხორციელდება აპრილის თვიდან. Ასევე დაგეგმილია უფრო მასშტაბური ღონისძიება რესპუბლიკური ხასიათის, როგორც არის ნუგზარცხირელის სახელობის ტურნირი თავის ხელჭდობაში, ასევე გიორგი კარელიძის კანდელაკის სახელობის ტურნირი. Პირველ რიგში აღნიშნავ იმას, რომ ჩვენი სააგენტო მუშაობს წინასწარ გაწერილი გეგმების შესაბამისად, ამ გეგმების შესრულების ანგარიშს ვარ ხდენთ შესაბამისად დადგენილი წესით და წარუდგენთ პერიოდულად საკრებულოს და ნებისმიერი მოთხოვნის შემთხვევაში. Მოკლედ რო თქვა, ჩვენი სააგენტოს მთავარ მიზანი არის მუნიციპალიტეტის სოციალური, ეკონომიკური და მათ შორის ასევე კულტურული განვითარების ხელშეწყობა, რისთვისაც ვახორციელებთ სხვადასხვა ტიპის საქმიანობებს. Მათ შორის პირველი და უმთავრესი ეს არის gare da finanțebebis mopoveba, magalitat sagranto tanxis sakhit, rats shesadzlebulobats moktsems municipalitetshi ganvakhortsielot is programebi da proektebi, romelis damatebut stimuli ikneba, rogorc
კერძო ბიზნესისთვის, ასევე ნებისმიერი მაცხოვრებლებისთვის მოიტანს შედეგს. გეგმილი ღონისძიებები მოიცავს როგორც გორის ახალგაზრდებისა და ხელოვანი და შემოქმედებითი ადამიანების ჩართულობას, ასევე გორის რაიონის მოსახლეობისთვისაც კეთდება და მათი ჩართულობაც აუცილებელია, რა თქმა უნდა. რაც შეეხება წინა წლებთან შედარებას, თუ გავაკეთებთ იქედან გამომდინარე, რომ კულტურული მიმართულებით დაფინანსება წელს უფრო მეტია გასულ წლებთან შედარებით და მით უფრო პანდემიის პერიოდთან შედარებით, რა თქმა უნდა, უფრო ნაყოფიერი წელი გამოვა. Am შემთხვევაში განხორციელდება ყველა ღონისძიება. Კარგად ვიცით, ჩვენ რატომაც არ ტარდებოდა ეს ღონისძიებები ამ პანდემიიდან გამომდინარე, ეხლა არის უკვე ფაქტიურად ახალ მერს აქვს საშუალება, რომ უკვე წლევანდელი წლიდან, უკვე აი ამ გაზაფხულიდან უკვე იხსნება რაღაცა ამ პანდემიასთან დაკავშირებითი შეზღუდვები და ის ღონისძიებები განახორციელოს, რომელსაც ეს შესაბამისი აიპები ახორციელებდნენ წლების განმავლობაში. აღნიშნული სამი სააგენტოს წლიური ბიუჯეტი 5 მილიონამდე ლარია. გორელები მიიჩნევენ, რომ გაერთიანებებმა დაფინანსების შესაბამისად უფრო ეფექტურად უნდა იმუშაონ. Ucrainași Kremlis samkhedro agresiis fonze Sakartvelos mtavrobam dasavletis mkhardamjerim kapi opozitsia unda daikaos. Es aris is mtavari rekomendatsia, romlitats kartuli arasamtavrobo organizatsiebi khelisuflebas ertobliwad mimartaven. 22 organizatsiis sakhelit gamartul preskonferentsiaze mesame oktobrma kveqnis tsinashi arsebuli gamotsvebis sapasukhot prezidentisa da opozitsiis monatsileobit eronuli usaptvebis sabchos gapartvebuli sxdomis motsve მოითხოვა. Ამასთან არასამთავრობო ორგანიზაციებში მიზანშეწონილად მიიჩნევენ პარლამენტში უმრავლესობის ოპოზიციის მთავრობისა და ექსპერტების მონაწილეობით განიხილონ უკრაინაში რუსეთის შეჭრისა და საპასუხოდ დასავლეთის მიერ რუსეთის სანქციების საკითხი, ასევე იმსჯელონ საქართველოს ეკონომიკაზე ამ პროცესების შესაძლო შედეგებზე. ჩვენმა ხელისუფლებამ კიდევ ერთხელ ძალიან კაფიოდ დააფიქსიროს სოლიდარობა უკრაინასთან მიმართებაში და ასევე იყოს სოლიდარული და იყოს და გამოხატოს თავისი პოზიცია დასავლეთთან მიმართებაში. ის უნდა იყოს ძალიან ერთგული პარტნიორი ჩვენი დასავლელი მეგობრების და ამასთან დაკავშირებით კითხვის ნიშნები არ უნდა ისმებოდეს. ფაქტიურად ხდება ჩვენი მოქალაქეების დაშინება ომით და ეს სასწრაფოდ უნდა შეჩერდეს. ერთი მხრივ შესაძლოა ჩვენ საერთაშორისო ასპარეზზე უერთდებით სხვადასხვა რეზოლუციებს, მეორე მხრივ ჩვენ ხედავთ ჩვენი პოლიტიკოსების მხრიდან გაკეთებულ განცხადებებს, იგივე უკრაინის პრეზიდენტთან დაკავშირებით თუ სხვადასხვა საკითხებზე, რაც რა თქმა უნდა ქმნის დამაბნეველ, ასე ვთქვათ, შთაბეჭდილებას თუ რეალურად სადღას ეს საქართველოს ხელისუფლება. გარდა ასე ვთქვათ უსაფრთხოების პოლიტიკისა, ძალიან მნიშვნელოვანია ვისაუბროთ ეკონომიკასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მოსახლეობას ეს შიშებიც გააჩნია, ვთქვათ, რამდენად არის ქვეყანა დამოკიდებული თუ არა რუსეთზე. რუსეთის ეკონომიკაზე დამოკიდებულება პრობლემებს უქმნის არა მხოლოდ საქართველოს ეკონომიკას, არამედ ეროვნულ უსაფრთხოებასაც. დღეს ის ეფექტი, რაც საქართველოს შეიძლება მიიღოს, თუნდაც რომ შეერთებოდა პირობითად ამ საქციებს, ეკონომიკურ ეფექტებს ვსაუბრობ, ეს არ არის ისეთი მასშტაბის, სხვადასხვა გათვლებით ეს შეიძლება იყოს 500 700 მილიონ დოლარამდე დანაკლისი, რაც შეიძლება საქართველოს ეკონომიკამ მიიღოს. თუნდაც რომ საერთოდ გაქრეს რუსეთის ეკონომიკა, ანუ საერთოდ კავშირი რო არ ქონდეს რუსეთთან. საქართველოს ხელისუფლება ყველა თავის ნაბიჯს პოლიტიკურ გადაწყვეტილებას აფუძნებს საქართველოს ეროვნულ ინტერესებს, თავისი საზოგადოების და მოქალაქეების უსაფრთხოების ინტერესებს და იმ ვალდებულებებს, რომელიც ჩვენ გვაქვს ჩვენს საერთაშორისო პარტნიორებთან. დღესაც უკრაინაში არის ომი, როდესაც რეგიონში არსებობს უსაფრთხოების ძალიან სერიოზული გამოწვევები, რით არის დაკავებული რადიკალური ოპოზიცია, მათ მიერ დაფუძნებული ზოგიერთი არასამთავრობო ორგანიზაცია და მათ მიერ კონტროლირებადი მედია არის დაკავებული საკუთარ ხელისუფლებაზე შეტევით. Პარტია ლელოს წევრები პარლამენტში სამოქალაქო საზოგადოებისა და საექსპერტო წრების წარმომადგენლებს ხვდებიან. პარტიის ლიდერების განცხადებით საქართველოში გააქტიურდა რუსული გავლენები და მტრული სახელმწიფოს პროპაგანდა. შესაბამისად, დღევანდელ შეხვედრაზე განიხილეს საკანონმდებლო ინიციატივების ფორმირების, პროპაგანდისტული საშუალებების იდენტიფიცირებისა და დაცვის მექანიზმების შექმნის საკითხები. ასევე მსჯელობა შეეხო ჰიბრიდულ საფრთხეებთან ბრძოლის სხვა მეთოდებს. ლელოს ლიდერების თქმით, დღეს რუსულ პროპაგანდას
პროპაგანდას ქვეყანაში ორგანიზაცია Altinfo ეწევა და მის მოქმედებაზე აუცილებელია სწრაფი რეაგირება. Საკითხი ეხება რუსულ დეზინფორმაციას, პროპაგანდას და რუსულ გავლენების გაძლიერებას საქართველოში, რომლის მიზანია საქართველოს სახელმწიფოებრიობის შესუსტება, საზოგადოებაში დეზინფორმაციის გავრცელება და ამ პროპაგანდისტული მესიჯების მეშვეობით ეროვნული მედეგობის შელახვა. Ეს არის სერიოზული გამოწვევა და სამწუხაროდ ჩვენ ვერ ვხედავთ, რომ საქართველოს დღევანდელი ხელისუფლება მოქმედებს სახელმწიფო ინტერესების შესაბამისად, რომ იქნას აღკვეთილი სახელმწიფოს წინააღმდეგ რუსული პროპაგანდა და რუსული დეზინფორმაცია. Ხედავთ, რომ გარკვეული ჯგუფები ცდილობენ ქვეყნის ინტერესით საწინააღმდეგოდ იმოქმედონ და ხელი შეუწყონ რუსულ დეზინფორმაციას და პროპაგანდას. Შესაბამისად, დღეს ჩვენ აქ შევიკრიბეთ იმისათვის, რომ ვიმსჯელოთ, რა შეიძლება გაკეთდეს იმისათვის, რომ ის ჯგუფები, რომლებიც ეწინააღმდეგება საქართველოს ეროვნულ ინტერესს, რა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ასეთი პროპაგანდა ქვეყანაში არ ვრცელდებოდეს. Ქეცვიხრით იმ ქართველი გმირების წინაშე, ვინც უკრაინის დაცვის დროს დაიღუპა. Ამის შესახებ საქართველოში უკრაინის საქმეთა დროებით მარწმუნებულმა განაცხადა ანდრეი კასიანოვის თქმით, ქართველმა მებრძოლებმა შესწირეს უკრაინას ყველაზე ძვირფასი, რაც გააჩნდათ საკუთარი სიცოცხლე. Ucrainii și erghebul zalep tan ertat activurat guichone ben gmirobasa da simamaces mohalise ebi sakartveloudan. Mati aktivobat zalian sashishi da zlierihteba mocinaaghdegeebistvis. Ucrainii și erghebuli zalebis sakhmeleto jarebis sametauro shetqobinebis tanakhmat kartvelma samkhedroebma ucrainii și erghebul zalep tan ertat gaanadgures mtris teknikis kolona. Samzukharot sabrzolo mokmedebebis shedegad aris danagargebi. Titeuli gmiris sitsotskhle sheupasebelia. Dghes chven ketsvikhrit kartveli gmirebis tsinashe, romlebits daiqupnen ucrainii დაცვის დროს. უკრაინას შესწირეს ყველაზე ძვირფასი სიცოცხლე, მარადიული ხსოვნა მათ. Ისინი ყოველთვის იცოცხლებენ ჩვენს გულებში. Ucrainis khalak Lvovidan Polonetis mimartulebit dges sakartvelos kidev 50 mokhalakis evakuatsia ganxortsilda mis shesakheb sakartvelos pirveli arkhis jurnalistebi Lvovidan iuzqebian. Aghnishnuli mokhalakheebidan 20 piri Lvovshi chavida Mariupolidan sadats gansakutrebit mdzime vitareba. Isini qvebian rom daakhloebit 20 dges ganmavlobashi iqven umdzimes pirobebshi da bolos tavshesaprebshi qopnats agar iqo usaptqoris gamots fekhit daakhloebit 20 kilometri gaiares და ლვოვში მოხვედრილი იყვნენ. Მოვედი და იყო იბომბებოდა ყოველ დღე და ხმები 70 კილომეტრში გავხსნა ჩვენ. აი პატარა ბავშვები დავახციეთ და წამოვედი. Ну იტყვი ანუ ლამაზი ცხოვრება кошмарად გიქციეს. Ამქნეთ. ბიჭი აკარჩება, მეუღლე აკარჩება. Არ შეიძლება იმათი გასვლა. Იმედია რომ შვიდება იქნება და დაუბრუნდებით უკან. Мариуполში ძალიან შეშინება ხდებოდა. Bombardent calax, me kerzo sakhshi tskhorobdi, chem sakhshi davarda bombi, sakhli kera agar agar aguaqs, qela kartveleb ertat chevikribet mere, ikats bombes chavarda, mere ki skolis padvalshi viqavit, skolis padvalidan ki uke gamovedit, rogoz kitkharit gavagzele gza akamde rovamde. Es zalyan zneli gadmosatsia mia, ratkmaunda ra chven gaviaret. Imidoro saertot faktiurat art sakhli, art skari, baushvebi სახსო ბომბა დაეცემა და ბავშვების სახესო შეხედავ რომ რა დღეში არის. ისე გამოიქეცით მარტო საბუთები, მეტი არაფერი, მე ამათ ოჯახში მივედით. ამათ ოჯახმა შეგვიკედლეს. Იქ ვიყავით ბავშვები პადვალში, ჩვენ კიდე ისე. Მე სხვა ქართველებსაც 27 ადამიანი ცხოვრობდით ამათ სახლში. მე იქაც ახლომახლოში დაეცა ბომბა. ეს იყო ძალიან საშინელება და ჟე ვეც აღვითქვამთ კიდე ჩვენ იმდე იტანჯვა გამოვიარეთ აფხაზეთში მაშინ ვიყავი 5 წლის იმის მე 2008-ში მოხდი საქართველოში მე იქიდანაც გავიქეცით მე 2014-ში იქ ვიყავი მარიუპოლში ისეთი მდგომარეობა იყო იქიდანაც კრივოიროგში გავედით და მე დავბრუნდით და ეხლა მეოთხე ჯერაა რომ მარიუპოლში ნუ ასეთი ომი ჯერ არ მინახია მართლა ქალაქი ვაფშე განადგურებულია ვაფშე ჩვენ სადაც ცხოვრობდით იქ ჩვენი მეზობლების სახლები ყველა დაიბომბა ჩვენ მე ჩვენ სახსაც ნარიადი მოხდა არაფერი არ არის ისი დენი სადაური დენი გონი ერთი ორი წელი არაფერი არ იქნება ისანი რა ცხოვრება იქნება მაღაზიები ქონდა ყველაფერი ყველაფერი დამკარგეთ
დასაქმების უნიკალური პროგრამის გასაცნობად ადგილობრივ მოსახლეობასთან შესახვედრად ლიბერტი ბანკის პროექტი ლიბერტი პარტნიორი საქართველოს რეგიონებში შეხვედრებს ანახლებს. Ეს არის პროგრამა, რომელში ჩართვა ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია. მას საშუალება ეძლევა სახლიდან გაუსვლელად დასაქმდეს და მიიღოს ყოველთვიური დამატებითი შემოსავალი. Liberty Banki proiect Liberty Partnerii Parglepsi Sakartvelos regionepsi mogzaurobas da adgilobriv mosakhleobastan shekhvedrebs ganagrzobs. Samsakhuri sakhlidan gausrvelat tavisupali samushao ganregi და ყოველთვიური დამატებითი შემოსავალი. Დასაქმების უნიკალური შესაძლებლობის შესახებ Liberty Partnerii წარმომადგენლები ადგილობრივებს ინფორმაციას პირადად მიაწვდიან და პროექტს უფრო ახლოს გააცნობენ. Პროგრამაში ჩართული პარტნიორები Liberty Banks ეხმარებიან პოტენციური მომხმარებლების მოზიდვაში. Თავად კი იღებენ შესაბამის ანაზღაურებას, გამოიმუშავებენ ახალ უნარჩვევებს და ეძლევათ კარიერული წინსვლის შესაძლებლობა. Liberty პარტნიორების რაოდენობა ყოველთვიურად იზრდება. Liberty Banks დაგეგმილი აქვს გაზაფხულისთვის უკვე გასვლითი შეხვედრები პროექტ Liberty Partnerii ფარგლებში. Ეს არის უნიკალური პროექტი, უნიკალური დასაქმების შესაძლებლობა. Ჩვენ აუცილებლად ჩამოვალთ თქვენთან უფრო ახლოს გაგაცნობთ არსებული პროექტის შესახებ ინფორმაციას და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ აუცილებლად შემოერთდებით იმ პარტნიორების ძალიან დიდ არმიას, რომელიც აი ამ პროექტში არის დღეს უკვე გაწევრიანებული და თანამშრომლობს ჩვენს ბანკთან. Და რა იყო მთავარი 23 მარტს სხვა ახალი ამბების ვიდეო კოლაჟით განვაგრძობთ გამოშვებას. Თბილისის მუნიციპალიტეტის მთავრობის სხდომა გაიმართა. Თითოეულობა გვაქვს დედაქალაქში, მთელი ამ ხნის განმავლობაში უკვე მეექვსე დღეა თოვს ქალაქში და შესაბამისი სამსახურები 24 საათიან რეჟიმზე არიან, გადასულები მაქსიმალურად მობილიზებულია ყველა, მიმდინარეობს გაწმენდის სამუშაოები. Გარკვეული პრობლემები და შეფერხებები შეიქმნა შემოერთებულ სოფლებში, არსებულ ქუჩებზე, ძირითადად ეს იყო მეორადი ქუჩები, ჩიხები, შესახვევები, სადაც თითოეულობამ შექმნა გარკვეული პრობლემები, თუმცა რა თქმა უნდა თვისერვის ჯგუფი, გამგეობები და ჩვენი კონტრაქტორი კომპანიები უკვე მეექვსე დღეა 24 საათიან რეჟიმში მუშაობენ სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, დღე და ღამე მიმდინარეობს ქუჩების გაწმენდა, მიმდინარეობს ტექნიკური მარილის დახრა. Ამ ხნის განმავლობაში 5000 ტონაზე მეტი ტექნიკური მარილი იქნა გამოყენებული. Ხედავთ, რომ დღესაც თოვს თბილისში. Შესაბამისი სამსახურები აგრძელებენ მუშაობას. Გარკვეული პრობლემები შეიქმნა საზოგადოებრივი ტრანსპორტის გადაადგილების თვალსაზრისით. Გარკვეული შეფერხებები იყო, თუმცა ცენტრალური გზები მაქსიმალურად ცდილობდით, რომ ყველგან გაწმენდილი ყოფილიყო. დარჩენილია მეორადი ქუჩები, ჩიხები, შესახვევები, აქაც მიმდინარეობს სამუშაოები, თუმცა გარკვეულ პრობლემებს ვაწყდებით. Ეს არის ავტომობილები, რომელიც ქუჩაში არის დაყენებული და ტექნიკა უბრალოდ ვერ შედის და ვერ ახორციელებს სამუშაოებს. ეს გარკვეული პრობლემებია და მე მესმის იმ ადამიანების, სადაც ჯერ ვერ მივედით იმ კონკრეტულ ქუჩებზე, ჩიხებში, შესახვევებში, როგორც დაახლოებით 7-50-მდე ქუჩა შესახვევი და ჩიხი არის წნეთი, დაბახმელა, კიკეთი, კვესეთი, კოჯორი, 10-მდე ჩამონათვალი არის და გარკვეულ პრობლემებს წარმოადგენს. ყველა მობილიზებულია და მიმდინარეობს სამუშაოები. სამუშაოების შეფერხებას ასევე იწვევს გადაუღებელი თოვა, რომ თოვს გადაუღებლივ, იმიტომ რომ იწმინდება ქუჩა და რა თქმა უნდა, სანამ მანქანა ჩაივლის და ამოივლის, უკვე დათოვლილია ქუჩები. თუმცა მიუხედავად ამისა, ჩვენ არ ჩერდებით და მაქსიმალურად ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ პირველ რიგში ცენტრალური ქუჩები იყოს სუფთა და საზოგადოებრივმა ტრანსპორტმა უპრობლემოდ შეძლოს გადაადგილება. მთელი ამ დღეების განმავლობაში ცენტრალურ ქუჩებზე საზოგადოებრივი ტრანსპორტი არ გაჩერებულა. Ჩვენ იცით, რომ დაწყებული გვაქვს ჰუმანიტარული ტურტების შეგროვება უკრაინელების მხარდასაჭერად, ქუშინი იმყოფებოდა თელიაშვილის ქუჩაზე და კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვამოს, რომ ვისაც გაქვთ სურვილი ჩაერთოთ ამ პროგრამაში და ამ პროცესში, დავეხმაროთ უკრაინას, დავეხმაროთ უკრაინელებს. თელიაშვილის ხუთ ნომერში ჩვენ გვაქვს სივრცე, ლოჯისტიკური სივრცე, სადაც ვაგროვებთ
humanitarul pirt, ce s-aris producte bi, ce s-aris ceasat smelit pili, spadaspa sahis igienuri, producte bi. Da, și am zis că am fost la pris, gagzomnam, Ucraina și Rad, Salia Mișnulovania. Minda se vei, gamovech mauro, Herz Salian, Argdam Mișnulovan programa, se s-aris susah carolevis, dacă mă copileba, s-a scorebeli carte bit, esi hocem s-a arceonu da pireba, dar ce n-am martulebut, cu toate concretul, n-am bugevis de atât, da, uitschet, da, cu toate va acum copileb, tot jahebs, am văzut s-a scorisis, gareșe, aris, dar ce nu-i, o tasam de aset, tu jahia, რომელიც რა თქმა უნდა ამ წლების განმავლობაში დედაქალაქის მერიას ქირით ყავს გაყვანილი და ყოველწლიურად მილიონობით ლარს ვიხდით ქირაში იმისთვის, რომ ეს ადამიანები ქუჩაში არ იყვნენ და უზრუნველყოფილი იყვნენ საცხოვრებელი ფართები. ცხადია გადაწყვეტილება, რომელიც ჩვენ მივიღეთ, ესეც ჩემი საარჩევნო დაპირება იყო, ჩვენ ვასრულებთ ამ დაპირებას, რომ არც ერთი უსახკარო თბილისელი არ იქნება მუნიციპალური საცხოვრისის გარეშე. ყველა იქნება დაკმაყოფილებული. Დღეს ჩვენ გვექნება შესაძლებლობა კიდევ ერთი ოჯახი დავაკმაყოფილოთ და გადავცეთ საცხოვრებელი პარტი. Გარდა ამისა, წლის განმავლობაში 60-მდე ოჯახი გვეყოლება დაკმაყოფილებული, ხოლო მომდენო წლების განმავლობაში მთლიანად 400-ვე ოჯახს დავაკმაყოფილებთ. Გარდა ამისა, ვისაც ანალოგიური პრობლემა აწუხებთ უსახლკარო სტატუსის მისაღებად, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ მიმართოთ გამგეობებს, შეგიძლიათ მიმართოთ ჩვენი სოციალური ჯანდაცვა და სოციალური საქალაქო სამსახურს და მიიღებთ ზუსტ ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, თუ რა დოკუმენტები არის საჭირო იმისთვის შესაძლებლად, რომ თქვენ ეს სტატუსი მიიღოთ. Ხერსონში საკვებისა და მედიკამენტების მარაგი თითქმის ამოწურული, ამის შესახებ უკრაინის საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელმა ოლეგ ნიკოლენკომ სოციალურ ქსელში განაცხადა. Მისი თქმით, ქალაქი ხერსონის 300,000-იანი მოსახლეობით ჰუმანიტარული კატასტროფის წინაშეა რუსული არმიის ბლოკადის გამო, რომელიც ორი კვირა აგრძელდება. ნიკოლენკოს თქმით, რუსეთი უარს ამბობს საევაკუაციო დერეფნის გახსნაზე. Რუსულმა ძალებმა დნეპროპეტროვსკის ოლქში, ქალაქ პავლოგრადზე სარაკეტო იერიში მიიტანეს. ინფორმაციას BBC ავრცელებს. გავრცელებული ინფორმაციით დაიღუპა ერთი ადამიანი. Ასევე თავდასხმის შედეგად განადგურდა პავლოგრად ორის რკინიგზის სადგური. Არ დავიღლებით, დავისვენებთ მაშინ, როცა გავიმარჯვებთ. Ეს კი ნამდვილად მოხდება. Ამის შესახებ უკრაინის პრეზიდენტმა ვოლოდიმირ ზელენსკიმ ვიდეო მიმართვაში განაცხადა. Პრეზიდენტმა უკრაინასა და რუსეთს შორის მიმდინარე მოლაპარაკებებზე ისაუბრა. ვაგრძელებთ მუშაობა სხვადასხვა დონეზე, რომ რუსეთს ამ სასტიკი ომის შეწყვეტა ვაიძულოთ. Მოლაპარაკებებში უკრაინის წარმომადგენლები თითქმის ყოველდღიურად მონაწილეობენ. ეს ძალიან რთული, ზოგჯერ სკანდალურია, მაგრამ ნაბიჯ-ნაბიჯ წინ მივიწევთ, განაცხადა ზელენსკი. მისივე თქმით, განსაკუთრებული ასპექტი უსაფრთხოების გარანტიებია. Როგორც ზელენსკიმ აღნიშნა, უკრაინის უსაფრთხოების გზა გაამყარებს აღმოსავლეთ ევროპის უსაფრთხოებას. ნატოს და დიდი შვიდიანი სამიტის წინ ვაგრძელებთ პოზიციების კოორდინირებას. მთავარი ასპექტი ეს უკრაინის უსაფრთხოების გარანტიებია. სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი არა მხოლოდ ჩვენთვის, არამედ ყველა მეზობელი ქვეყნისთვის. უკრაინის უსაფრთხოების გზა გაამყარებს აღმოსავლეთ ევროპის უსაფრთხოებას. მინდა ასევე მადლობა გადაუხადო საბერნეთის საგარეო საქმეთა მინისტრს, რომელიც პირველია ევროპულ ოფიციალურ პირებს შორის, რომლებმაც სურვილი გამოთქვა მხარი დაუჭიროს ჩვენს ჰუმანიტარულ კორიდორებს მარიუპოლში, იმისათვის რომ გადავარჩინოთ ჩვენი ხალხი. BBC-ის ცნობით, ბირთულ იარაღთან დაკავშირებით რუსეთის პრეზიდენტის პრესმდივნის დიმიტრი პესკოვის მიერ გაკეთებულ განცხადებას სახიფათოს უწოდებენ პენტაგონში. პენტაგონის პრესპიტერის ჯონ კირბის თქმით, ეს არ არის ის, როგორც პასუხისმგებლიანი ბირთული ძალა უნდა მოქმედებდეს. ამასთან ჯონ კირბის თქმით, პენტაგონს ამ დრომდე არ დაუფიქსირებია არაფერი ისეთი, რაც ამერიკის შეერთებულ შტატებს სტრატეგიული შემაკავებელი პოზიციების შეცვლისკენ უბიძგებს. პენტაგონის ინფორმაციით, უკრაინაში შეჭრილ რუს სამხედროებს არამარტო საკვებისა და საბრძოლო მასალების დეფიციტი აქვთ, არამედ ხომალდებისთვის საწვავი და ჯარისკაცებისთვის თბილი ტანსაცმელიც არ აქვთ. პენტაგონის ერთ-ერთი მაღალჩინოსნის ინფორმაციით, მასშტაბური ოპერაცია ერთი თვე აგრძელდება და რუსებს ჯერ კიდევ არ აქვთ გადაჭრილი რესურსების შევსების პრობლემა. მისივე თქმით, ეს პრობლემები ომის დაწყებიდან ერთი კვირის შემდეგ გაჩნდა. მათ საწვავის პრობლემა ზღვაშიც კი აქვთ. შეწუხებული არიან, რომ ხომალდებს საწვავის თვერ ამარაგებენ, განაცხადა პენტაგონის წარმომადგენელმა და აქვე აღნიშნა, რომ რუსებს კომუნიკაციის პრობლემებიც აქვთ.
Ucrainis prezidenti Volodymyr Zelenski 24 marts videoconferenciis rezhimshi NATO summit-shi monatsileobas miigebs informatsias ukrainuli media avtselebs. Ukraina summit-shi aktivur monatsileobas miigebs raformit jer ar chamouqalibebul vart. Sumtsira es ikneba prezidentis mimartva maksimumis sruli chartuloba ratkma unda video formatshi. Ganatsqada prezidentis presmdivanma Sergei Nikiforovma. 24 marts Brusselshi NATO summit-i gaimarteba, romelsats Amerikis Sheertebuli Shtatebis prezidenti Joe Bideni daestreba. America Sheertebuli Shtatebis prezidentma dges Evropashi dagegmil vizitan dakavshirebit socialur kselshi ganzxadeba gaortsela, rogorc Bideni tsers am vizitit natlat itqian rom dasavleti ertiania tavisi demokratiis datsvashi. Dges mivemgzavrebi Evropashi chvens mokavshireebsa da partnerobtan shesakhvedrat sustat erti tvis shemdeg rats Putinma Ukrainashi tavisi sastiki omi tsamoitsqo. Chemi pirveli gatchereba Belgia ikneba sadats NATO-s mokavshireebs didi shvidianis tsevri sakhmtsipoebis da Evropis liderebs shevxdebi rata ganvikhilot chveni zalisqmeba Ukrainis Harda Sacerat, Rusets Ukrainashi shetqeristvis mdzime sapasuri davakisrot, shemdeg gavemgzavrebi Polonetshi, sadats ormi khrivi shekhvedra meknebo prezident Andrzej Dudastan. Am vizitit chven natlad vitqvit rom dasavleti ertiania chveni demokratiis datsvashi. Putini fikrobda rom daqopda, magram akhla upro dzlierebi vart, vidre Odesme uakhles istoriashi. Chven Ukrainis gverdit gavart da gavagrzelebt imis uzrunvelqopas rom Putinma tavisi kmedebebistvis mdzime ekonomikuri pasi gadaikhados, atsxadebs Bideni. Eronul usaptoabil s-a citat și americii Sheertebuli Shtatebis prezidentis Mircheveli Jake Sullivan i-a spus că Trump Sheertebuli Shtatebis arda upixire bia cine tidan ruseti este samhedru actorul lobis gadat semis pacte. Sullivan ma Joe Biden i-a da Xi Jinping i-a telefonul sau brise sa hepi sau bra romelit Trump de nimet riste in shedga. Cine s-ar prognoz vergava că te prașe mitzliavt qua Aris Istrom prezidente bis sau brise mdek samhedru actorul lobis gadat semis pacte arda pixire bula da am s-a citat zrat cu unde va curte bit. President Mazalian atla da pixire Xi Jinpingtan saubrisas Amerikis poziția da is shedegebi rats samkhedro aghchurvilobis gadatsemas moqveba da vfikrob isini amas zalien kargat igeben ganatsxada Sullivanma. Eurokavshiri qualapers gaaketebs rom rusul energoresursebze ar iqos damokidebuli, magram am momentistvis organizatsias ar sheuzlia rusul energoresursebze srulad uaristma. Amis shesakheb Germaniis kanclerma Olaf Scholzma Europarlamentis prezidenti Roberta Metsolasdan shekhvedris shemdeg gamartul briefingze ganatsxada. Olaf Scholzma da Roberta Metsolam Ukrainashi Rusetis agresia და რუსეთის წინააღმდეგ დაწესებული სანქციები განიხილეს. გერმანიის კანცლერის თქმით, რუსეთის წინააღმდეგ დაწესებული სანქციების ეფექტი უკვე თვალსაჩინოა და ის უფრო დრამატული გახდება ყოველდღიურად. ევროკავშირი ყველაფერს გააკეთებს, რომ რუსულ ენერგორესურსებზე არ იყოს დამოკიდებული, მაგრამ ამ მომენტისთვის ორგანიზაციას არ შეუძლია რუსულ ენერგორესურსებზე სრულად უარის თქმა. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ რაც შეიძლება სწრაფად გავხდეთ რუსეთის ენერგორესურსებისგან დამოუკიდებლები და ამ საკითხზე ყოველდღიურად და ინტენსიურად მუშაობ. Amistvis აუცილებელია ინფრასტრუქტურის შექმნა და ახალი შეთანხმების გაფორმება სხვა მომწოდებლებთან. დივერსიფიკაცია თუ სწრაფად მოხდება, ეფექტიც ავტომატურად დადგება. Საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი საგარეო პოლიტიკისა და უსაფრთხოების საკითხებში ევროკავშირის უმაღლეს წარმომადგენელ ჟოზეფ ბორელს ესაუბრა. ამის შესახებ ზურაბიშვილი სოციალურ ქსელში წერს. ვესაუბრე ჟოზეფ ბორელს საქართველოს ევროპული ინტეგრაციის დაჩქარებული გზისა და უსაფრთხოების შესახებ, მათ შორის შავი ზღვის უსაფრთხოების საკითხზე. მადლობელი ვარ ვიცე-პრეზიდენტ ბორელის საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მიმართ კიდევ ერთხელ გამოხატული მხარდაჭერისთვის, წერს სალომე ზურაბიშვილი. COVID-19 სამკურნალო პრეპარატ Paxlovid-ის პირველი პარტია საქართველოში უკვე ჩამოვიდა. ჯანდაცვის სამინისტროში აღნიშნავენ, რომ საქართველო პირველი ქვეყანაა რეგიონში, სადაც COVID-19 სამკურნალო მედიკამენტი ხელმისაწვდომი ხდება და ის პაციენტებს უფასოდ გადაეცემათ. Paxlovid-ი COVID-19-ის წინააღმდეგ შექმნილი პირველი ყველაზე ეფექტური წამალია. მედიკამენტი ვირუსის გამრავლების უნარის შეზღუდვას ახდენს. Paxlovid-ის ინფიცირების დადასტურებისთანავე გამოყენების შემთხვევაში დაავადება ვეღარ პროგრესირებს, რაც ამცირებს ჰოსპიტალიზაციის რისკს. მედიკამენტი 80%-მდე იცავს დაავადების გართულებისგან. Paxlovid-ით მკურნალობა ვირუსის დადასტურების ადრეულ ეტაპზე უნდა დაიწყოს. მკურნალობის კურსი 5 დღეს მოიცავს. ყველაზე სანდო რანდომიზებული კვლევებით ეს მედიკამენტი იძლევა ჰოსპიტალიზაციის და სიკვდილობის შემცირებას 89%. მედიკამენტი რაც არ უნდა კარგი მედიკამენტი ჰქონდეს, მედიკამენტის მკურნალობას მაინც ჯობია არ დაგემართოს. და თან თუ დაგემართება, ვაქცინაცია 10 ჯერ იცავს სიკვდილობისგან. კი ეს 90 ჯერ იცავს, მაგრამ ნუ ადამიანები ვარ და მედიცინა მაინც არ არის დაზღვეული, არ არის. Კი ბატონო, ის 10% რო გარდაიცვალოს, მაინც ხო ცუდია. 1% რო გარდაიცვალოს, ისიც ხო ცუდია. ამიტომ ვაქცინაცია აუცილებელია არავითარ შემთხვევაში. Paxlovid-ი არ ჩაანაცვლებს ვაქცინაციას. ვაქცინაცია რაც შეიძლება
ბევრმა უნდა აიცრას, რათა ვიყოთ თავაწეული თანამამად და დაუბრუნდეთ ნორმალურ ცხოვრებას. ვინმეს კითხვა არ დაებადოს, რომ პაქსლოვიდის შემოტანა ჩაანაცვლებს ვაქცინაციას. გამორიცხულია, ვაქცინაცია რჩება მაინც ძირითად საშუალებად. Turkmenistan importează bule preparate bisteaga partoda ormutsta hutamde da sahele bis medicamente schedzena sakartvelos mosakhleobas ukve 3 dit saaptia kokselshi sheudzlia iapi medicamentebi farma depos aversis da psps kselshi akhelmisatlomi garda amisa khvalidan medicament xarelto schedzena shesedzlebeli ikneba gpsis mtel kselshi igive medicamenti khelmisatlomia farma sakhvis saaptia kokselshi sakartvelos mtavrobis gadaqvetilebis turkuli farmatseutuli bazris gakhsnis shedegat preparate bis pasi sashualot 60-80 Procent îți amcirda mosacle obispis medicamente pe cel misat doamnă obis cazur de săhăm tipos prioritate agenda tu să ministrăși am mimertule bit mușa oba acti urat mim dinare obs. Ormul datilor este gata vihade da, pentru a sot mulți ne gata vihade. Idean da e mata oncologiuri medicamente bi asebe da e mata tu cat antitrombozuli sașuale bebe. Acti urat mușa obti mezerom rad șeit leba. Med inaștiu conda se mistuis rom srulad mobit sot farma de pos kseli de nebismieri mom parablis tu si o schal misat zdame. Kaci la atam de medicamente in romuzet sa mi sta ciudna procenti ani pazda gleba gamendis. Ez gahvat turkulit armoe bisabi ibrabimista. Ის პრეპარატები, რომლებიც ძირითადად არის კარდიოლოგიური, ნევროლოგიური და ალერგიის საწინააღმდეგო, მაგალითად ისეთი როგორიც არის ვანსიარდუო, ვაზოსერკი. Ყველა ის მედიკამენტი, რომელიც შესაძლებელი იყო პროაქტიულად დაგვერეგისტრირებინა, უკვე განაცხადების გარეშეც სამინისტრომ დავარეგისტრირა ეს მედიკამენტები და უკვე ფარმაცევტულ ბაზარს შეუძლია თამამად Turkmenistan bazari არის დიდი ბაზარი და მწარმოებლები ცდილობენ დიდი ბაზარი აითვისონ და უფრო შეღავათიან ფასთავაზობენ მოხმარებელს. ასევე მეორე მიზეზი არის ადგილობრივი წარმოება და შედარებით იაფი უშდება ადგილობრივ წარმოებას, იქ წარმოება და საქართველოს მოტანა იაფი ჩდება. Gata tot să-mi martis, trebuie să-i ia chlebidia, să-i tergi gumadul, optrom, gurup,